ამრო ამ გასაღები დაშიფროს და გაგზავნოს, ეცოდინება რომ მხოლოდ B გაშიფროს. ანუ ამ ასეთი რაღაცით შეგვიძლია ის მივიღოთ, რა ქვია, საიდუმლო და რეალურად არქიდან შეიძლება მივიღოთ და ესეთი ანუ ეს ცოტა არაინტუიტიური არის ხოლმე, ამიტომ ეს მეორეს დამახსოვრება როგორ შეიძლება, ეხლა ვეკეთოთ. ანუ მეორე დავიმახსოვროთ ესე რომ ამ აიღო გასაღები ამ აიღო აუ ეს კამპუა წერა რა მაგარია აიღო დავშოთ კე კა და ჩააგდო ჩააგდო ბეს ყუთში ბეს საპოსტო ყუთში აუ ამ ეს ატო გავა მე დავიმახსოვრეთ ჯობია Und so again. Ანუ არა, ეს რა, ეხლა დაიმახსოვრეთ, მე ყოველთვის გავიწყდება. ანუ რეალურად საიდან მიიღება ესეთი რაღაცა? ეგ არის ფაქტორად როგორ შეიძლება ამის მიიღება. ანუ 100 რო აიღო რაღაც გასაღები, რომელიც 100 გარდა არავინ არ იცის და ჩაიგდო ბეს ყუთში, 100 უეჭვალი ეცოდინებოდა რომ ხოლმე ბენ ახავ და ამ გასაღებს, ანუ ბოლოს მიიღებოდა გასაღები, რომელიც ამ იცის რომ ხოლმე ბეს აქვს. მაგრამ ბენ სამწუხაროდ არ იცის. რა შეიძლება ამ ზე და ა და აწერა და ბენ იცის რომ ამ ასგან უნდა იყოს, მაგრამ დარწმუნებული ვერ იქნება. ეხლა რას ნიშნავს მესამე? მესამე ნიშნავს რომ დრო ტესტვის ანუ რა დრო რო განმარტოთ და ნორმალს საიდანაც რო დავიწყოთ ათვა ტე დროსთვის ამ ორ შორის ეს უსად ანუ არქი არსებობს. ეხლა შეგვიძლია ისევ ჩვეულებრივად ამარც აქ ანემბოლოში ამ რგოლის თუ დაუსვავთ მიიღება რომ ტე დროისთვის ესეთი და ესეთი არხი მაქვს. ეს ნიშნავს რომ მაქვს რაღაც არხი რომელსაც ტე დროში რო გაგზავნი ტე დროში მიდის. ანუ ტეორი მე უნდა იყოს ტე ერთზე. ეს ნიშნავს რომ ტე დროს ას და ბეს ექნება ესეთი საერთო გასაღები, რომელიც ორივე ეცოდინება რა საერთო გასაღებია. ეხლა ერთი განსხვავება არის, დავუშვათ ეს ტერო ეწეროს აუთენტურ და უსაფრთხო არხს, ანუ ეს რაღაცას. ხო? და ამას ეს მეორე, რაც ახლა დავწერე, ნიშნავს რომ მხოლოდ ამ დროს მაქვს რა ტე დრო როცა მოვა, მაშინ ამის გამოყენება შემეძლებელია. და ეს ეგეც რაღაცას ნიშნავს, მაგრამ რეალურად რო დავფიქრდეთ, ეხლა გასაღები თუ მაქვს ხო ტენდროში, მაშინ ნებისმიერ არ არის აუცილებელი რომ ტენდროს გამოვიყენო, შეიძლება ტე პლუს რაღაც დროს გამოვიყენო. ანუ ეს რეალურად ტედან, ანუ ტედან მოყოლებული სულ არის რა. და ეს არის იმენა ტე. კარგი. ხო, ეხლა ნახოთ ტრივიალურ, ანუ მე საერთოდ ამ რაღაც ფორმინდა დაგი. ახო, აბა თქვენი აზრით მეოთხეში მეტი რატო არის და დავუშვათ ტოლი რატო არ შეიძლება, ხა ნაკლები რო არ შეიძლება მიხვდებით, იმიტომ რომ ეს არის რა თქმა უნდა ანუ დროში ხოვერ იმას ვიზავდით, იმ მოგზაურობდით. ანუ ეს უბრალოდ ნოტაციას რომ მიხვდეთ, თორე ესეთი რაღაც ძალიან საოცარი მიზეზი არ აქვს, რატო აი მეტი და რატო. ტოლი და იყოს მაშინ მესამით აღნიშნავდი. კი ბატონო, აი ზუსტად. ანუ ტოლი რო იყოს, მაშინ მესამე არიფას გამოვიყენებ. ანუ მაშინ ორივეში იგივე ტე მეოთხეში ნიშნავს, რომ რეალურად ერთი ცალი ტე რო იყოს, იგივე არის რა. ხო. ეხლა რეალურად, ანუ ეს რაღაცები რა შეჭირდება რა? ჩვენ ხო ის ვთქვით, რომ აბსტრაქცია გვინდა არხისგან, ანუ ჩვენ აი კონკრეტული არხი არ გვინდა, რომ შეზღუდული ვიყოთ კონკრეტული არხი. გვინდა რომ ყველანაირ კომუნიკაციაზე ვილაპარაკოთ, რაც კომპიუტერულ სამყაროში ხდება და ყველანაირ იმაზე რაღაცების გაკეთება შეგვიძლია. შესაბამისად, ანუ ეს რაც აქ დავხატეთ, ხო, პირველი ნაბიჯია მაგ მიმართულებით და კიდევ ბევრი ნაბიჯს გადავტანთ. ანუ ჩვენი მთელი მიზანი არის ის, რომ ანალიზი შეგვეძლოს, რა ხდება იმაში, შეგვეძლოს დავუშვათ ჩვენი მოთხოვნებიდან გამომდინარე უსაფრთხოების სქემების მოდელირება, რომელიც ჩვენ მოთხოვნებს და აკმაყოფილებს და ნაკლებს არიდავს და დავუშვათ რესურსები თუ ცოტა გვაქვს, ანუ ზუსტად იმდენი გაკეთებად შეგვიძლოს და ესეთი რაღაცები და ეს მექანიზმები, ხო, ეხა განმარტეთ უბრალოდ განმარტებები. ეხლა დღეს ასევე ვნახავთ რაღაც მარტივ გარდაქმნებს, მაგრამ არსებობს მე თითოეულ კრიპტოგრაფიულ სქემას რო ვისწავლით,
ნახავთ ამ ჩვენ ნოტაციაში რას შეესაბამება. შეესაბამისად, ხო, ახალი სქემები თუ გამოიგონებენ იმერეთისაც რაღაც შეუსაბამებთ, აქამდე რაც არსებობს ყველა სხვადასხვანაირი იმერეთისაც რაღაცებს შეუსაბამებთ. ანუ რეალურად გვექნება რაღაც უნივერსალური ენა რა, რომელიც მაგარი კაია, ანუ ფაქტიურად პირველი მოდელირების საშუალება ჩვენთვის, რასაც ამ ლექციების განმავლობაში ვნახულობთ, არის ეს. ეხლა რა, ანუ ხო, პირველი არის რომ წერტილებით და და კიდევ შეგვიძლია რაღაც ძალიან საინტერესო თვისებები დავამტკიცოთ. რომელიც არის დავუშვა ერთი არის რომ წერტილების შექმნა ესე კრიპტოგრაფიული მექანიზმებით არ შეიძლება. წერტილები შეგვიძლია მხოლოდ მხარეების შევაცვლოთ და გადავიტანოთ, გადმოვიტანოთ, ამას დავამტკიცოთ და რეალურად ეგ იმას ნიშნავს, რომ ან ნდობა, ან რაღაც ეგეთი ყოველთვის ჭირდება ხოლმე ინტერნეტში, ან ჭირდება რაც წინასწარ უკვე არსებობს. ანუ ჩვენით არაფრიდან დაცულობას ვერ მივიღებთ. ეგ ძალიან ცოტა დეპრესიულიც არის და მაგრამ ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ვერ იმას ვიზავთ, რა ქვია, დავშვათ ოდესმე ვინმე რომ გადაწყვიტოს, რომ ესეთი რაღაცა მჭირდება, უნდა ვიცოდეთ, რომ ეგეთი რაღაცა ისე პროსტო შეუძლებელია. Ну, ამას ზუსტად მივალთ, ამ მიხდებით. ხა, არ მგონია ძალიან გასაგები ყოფილიყო რას მომდი, მაგრამ პირველი ტრივიალური გარდაქმნა არის, რომ წერტილების წაშლა ყოველთვის შეიძლება. ხვდებით რატო? განმარტებიდან გამომდინარე. ანუ გაი იცის, რომ საიდუმლო. ანუ მე თუ საიდუმლო არხი მაქვს ადამიანებზე, არასაიდუმლო არხიც მაქვს. უბრალოდ საიდუმლო არხს გამოვიყენებ, როგორც არასაიდუმლო არხს და ხო, ანუ არ გავ ზუსტად იგივე არხს გამოვიყენებ. უბრალოდ ას, აი ხა ამ შემთხვევაში უკვე აღარაფერი არ ჭირდება, გჯეროდეს, უბრალოდ გაგზავნა მიიღოს, ხო? იქ ის არხი რეალურად დამატებით გარანტიებსაც მისცემს, მაგრამ იმას არ აინტერესებს, არ ჭირდება, ჩვენ არ მიცემთ. იგივენაირად შეიძლება მეორე მხარეს დავშალოთ. მაგრამ ეს ნუ ძალიან ტრივიალურია, ხო? მაგრამ გარდაქმნა ეს. ან დავშვა ესეთი რაღაცა, ანუ პირდაპირ მათემატიკურად შემიძლია აწი რაღაც ფორმულები გამოვიყვანო. ეს უსაფრთხოების გარანტიები მაქვს, ეს შეიძლება მივიღო. ეხლა სისულელია, იმიტომ რომ უსაფრთხოების გარანტიებიდან არაუსაფრთხო რაღაცა მივიღე, მაგრამ მსგავსი იქნება. ანუ დავშვა მეორე არის გადაცემა. ეს რას ნიშნავს? ანუ პრინციპში ვინ არის შეგიძლიათ ეს რო წაიკითხოთ, რას ნიშნავს? ხო, ანუ კი ბატონო, ცე უნდა ეწერო. აუ, რა ადამიანი მართა? აი, აქ აშკარად. ეს აშკარად ჩემ. ხო, ანუ კი ბატონო, აქ უნდა ეწერო ცე. პრინციპში კაი ისტორია. ვითომ ძალით დაუჩვე შეცდომა. ხო. აი, ანუ კაი, ვინ უნდა წაიკითხოს და მე ამაზეც მაგრამ რაღაც კარგი შეკითხვა. ანუ მე ძალიან ხა ორი წინა დადება რა. ანუ ათო გადასცემს ეს ისე რომ ტერორ დროში ბეს კონდეს, შეიძლება ცოტა მოიცადოს ესამ დრომდე და გადასცემს მეც ეს რომელიც ტერორ დროში მიიღებს. გამოგვიგე შედეგად რომ აერთმა ტერორ დროში გადასცა და ცენ მიიღო ტერორ დროში. კი ბატონო, ანუ საქმე, ანუ ესეც გარდაქმნის სახით რომ ვთქვა, ეს ნიშნავს რომ მე თუ ორი ცალი არ ვიმან. ხო, ადამიანებმა და ბედან ცემდა. შემიძლია ბე გამოვიყენო როგორც საშუალედო ეს რა, გადამცემი. ანუ თუ კი როგორც კიდევ ერთხელ ჩვენ იმის მოდელირებას არ ვაკეთებთ. აი ესეთი არხი რო. ფიზიკურობა არის იოგი ფორმა და არ არის. ხო, ანუ რაღაც კარგი თვისებები არ გვექნება, მაგრამ ანუ ეს ნიშნავს ხო ხო, ანუ აი ამის მოდელირებას ეს გახსოვთ, ვინმე ეს იყო availability, ეს იყო ხელმისაწვდომობა რა. ესეთი არხები არ არის, როგორც ვხედავთ, ანუ ადმინდებდეთ ხელმისაწვდომი, ანუ რო გაგზავნის ის უეჭველი მიიღებს, პროსტო შეიძლება კონსენსს მიიღონ და პროსტო შეიძლება ფორმას გაგზავნონ. მოგესმით? და მაგრამ უეჭველი არ უცხო გაგზავნის და მიიღებს. არ ეცოდინება რომ მაინდამაინც ამ გამოგზავნო, მაგრამ არ უცხო გაგზავნის და მიიღებს. ასევე ბე როცა გაგზავნის ცე მიიღებს. და შესაბამისად ესეთი რაღაცა ყოველთვის შემიძლია გავამარტივო, ხო, წესამი აუცილებლად თეორიის მერე უნდა იყოს ისე იგივე მიზეზის გამო, იმიტომ რომ გადაცემა ხდება და ესე იგი აქედან შემიძლია კონსტრუქცია მოვახდინო ადანცემდე გადაცემის. ანუ უბრალოდ ბეს ვეტყვი რომ იმას ხემი რა, ანუ ბე მოწინააღმდეგე კი არ არის რა. ანუ ბე აგეთებს იმას, რაც უნდა გააკეთოს და შესაბამისად ადან ბეს გაუგზავნი, ბე გაუგზავნის წეს ცოტა დროის შემდეგ. ანუ T4 დროში იქნება ადან გაგზავნა, T4 დროში იქნება ბეში მიიღება. კი ბატონო. რეალურად კიდე ერთი ძალიან ტრივიალური გარდაქმნა იქნებოდა, დავუშვათ, რომ
ადამ ბემდე თუ მაგ ერთი ტეორში, ადამ ბემდე ისევ ერთი ტესამშიც მაგ, როცა ტესამი ტეორზე მეტია. იმიტომ რომ უბრალოდ ცოტა გვიან მივარებინე ბეს რა. ახლა კიდე ეგეთი რაღაცა. ხო. ცუდი რა არის ამ გადაცემაში. ცუდი არის ის, რომ ეხა ხო ორივე იყო დაუცველი არხი. ადამ ბემდეც და ბედანცანდეც. და მივიღეთ ასევე ადამიანთან დაუცველი არხიც. Ну, ხალია. Эхა მე რო ამეებს რაღაც თვისებები მივცე ამ ამარხებს, ხო? ადამ ბემდე იყო საიდუმლო და უშვა და ბედანცემდე იყო საუთენტური. ხო? ანუ არაფერი არ გამომ, მაგრამ დავუშვა даже ისიც რო იყოს ადამ ბემდე რო იყოს აუთენტური და ბედანცემდე რო იყოს აუთენტური, თითქოს აუთენტურობა უნდა გადავიდეს, ხო? მაგრამ არ გადადით. რატო არ გადადით ეხა? ვინ ანუ ამას თუ მიხვდები ძალიან მაგარი რატო? მე ხო ჩვენიანი ახლა ვინდობი. აი ნდობაზე არის კაკრა საქმე. ბე ზუსტად რანდობა თავად. ანუ ბეს ეხა იმაში რენდობით რომ მესიჯები გადააქვს. ანუ ბე შეიძლება იყოს ადამიანი კი არ იყოს. ანუ ისევ სისტემა არა რაღაცა რომელსაც გაუგზავნი და ანუ გადამცემი ის არის და ანზა არის რა ფაქტობრივად ეხა ჩვენ სიტუაციაში, ხო? ანუ ჩვენ ცით ანზა თავის ფუნქციას ასრულებს, რომელიც არის გადაცემა. ანუ ეს ნდობას მაინ ფანკოიცავს. მაგრამ რამდენად დაცულია ეს ანზა? ეგ მაინდა-მაინც არ ვიცით. ანუ შეიძლება აი Facebook-სა რო ვთქვი რა ის კომენტარები. მანდაც ხო იყო რომ რეალურად მე Facebook-ს უნდა ვენდობოდე, მე თუ Facebook-ის აუთენტიფიკაციას არ ვენდობი, მაშინ მე აუთენტურობას ვერ მივიღებ, ხო? იგივე არის ზუსტად აქაც. ანუ ეს რაღაცა მე რომ ნახავ თამებს და ზუსტად როდის გადააქვს, მაგრამ დაგჭირდება რომ ეს ვენდობს. ეს დაშვება დაგჭირდება და ეს ნუ ყოველთვის კარგი რაღაცა არ არის და ეგეთი რაღაცა რომ წირდება. გასაგებია ეს? ანუ თუ ბეს ვენდობით გადადის მაშინ აუთენტურობა და თუ არ ვენდობით არა. ხო, ოღონდ ანუ მაშინ ანუ არის მე დავუშვათ როგორი არხები და როგორ გადადის. ანუ ბესთან თუ არის გოლიტები მაშინ არაფერი არ გადავა, მაგრამ ავს ასთან თუ იყო გოლიტი და ანუ ნახავთ რა ზუსტად ტრანსფორმაციებს როცა გადავა. და ნახავთ რატო გადავა მაგ სიტუაციაში და სხვა შემთხვევაში რატო არ გადავა. იმიტომ სხვა შემთხვევაში ვარიანტი იქნება, როდესაც დავუშვათ ანუ როგორ დავამტკიცებთ დავუშვათ რომ არხი არის აუთენტური, ხო? უბრალოდ ნახავთ რომ ე რომ მოვიდეს და როცა დოს გაგზავნა, ცენი ხდება რომ ეს გამოგზავნილი იყო. აი ეგეთი რაღაცები რა. ანუ რეალურად ამაზე ფაქტობრივად მიჯალოთ მათემატიკურად და ანუ არც თქვი არ არის, ანუ ლოგიკა არის, ხო ფაქტობრივად. ანუ ამიტომ არის და ეს ფრეიმვორკია ფაქტობრივად კარგი. ანუ ნებისმიერი მოდელირება შეიძლება, ნებისმიერი მექანიზმის ანალიზი შეიძლება, ფიქრი შეიძლება, დაჟე მე ჩემი მოთხოვნების მოდელირება შეიძლება, მე ეს გადაგხმები როგორ წოდინება, იმის მის შეიძლება, საიდან არის იმედა შეიძლება, ბოლო-ბოლო ვიღებ თუ არა, რა მაქვს და ის იმედა მომჭირდება. და მე ავაწყობ და მივხვდები დამატებითი რაღაცები, დამჭირდება, არ დამჭირდება, ასე შემდეგ. ანუ ფაქტიურად რაღაც ის არის რა. იარაღი არ ამარ, ანუ რაღაც თული არის ჩვენთვის. ეხა კაი, ბოლო ეს არის რა ქვია. ბოლო ტრანსფორმაციები. ეს მეორე გახსოვთ? კი, აუ. ეგ არის ის საი. მეორე ანუ ხო ანუ ეს მეორე ნიშნავს რომ ანუ ხო ქვედა ამიცის რომ საიდუმლო არის ეგ. ხო არა, იბეთო, ნუ არხი არის საიდუმლო, მაგრამ თვითონ ტრანსფორმაცია წაიღო თუ მე მას. აა, მარჯვენა მხარეს ეგ არის. იბეთო, ანუ ორივე სამხარე ცალ-ცალკე წავიკითხეთ უკვე, მაგრამ ტრანსფორმაცია რას ნიშნავს? ანუ ეს რაღაცა ნიშნავს, რომ მე თუ მარცხენა მხარე მაქვს, მარჯვენა მხარეს მივიდა მარცხენა მხარესთან. ანუ რას ნიშნავს ეს მეორე? მარჯვენა მხარე მხოლოდ იმასთან როს რო ბეტ ევროპაში მიიღებს. არა არა ეს არის ბ ბეს აზ და ბეს ტეორიაში ექნება გასაღები აზ და ბეს ტეორიაში ექნება გასაღები რომელიც ას ეცოდინება რომ მის გარდა მხოლოდ ბეს აქვს არის თუ არა ეს მარჯვენა მხარე არა ეს იქნება ხო ცხადია ანუ პირველში მარცხნივად საიდუმლოა და მარჯვნივად საიდუმლოა იმარა ეგრე არ უნდა ვიფიქროთ ამ გარდაქმნებზე. გარდაქმნები არის როგორი რაღაცა. გარდაქმნები არის ერთი რაღაციდან, ერთ დავუშვათ მარცხენა მხარე მაქვს
და მჭირდება მარჯვენა მხარე. შემიძლია თუ არა რომ მარცხენა მხრის გამოყენებით მარჯვენა მხარეს რაც არის ის მივიღო. თან ეხა ესეთი რაღაცა მინიმუმ გასაღებს გაუგზავნის საიდუმლო. ხო, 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 ზუსტად ეგ არის. არა, არქიტექტურა არ გვაქვს და ამიტომ მარჯვენა მხარეს გოლი არ იქნება. არ იქნება. ეს რა ბატონო, ანუ ეს ხო, ანუ კი ბატონო, ეს რაღაცა, აი ესეთი რაღაცა. ეს არის, არა. ანუ ეს დაიმახსოვრეთ, არქი არის ის არის. აა ეს ნიშნავს, რომ მე მაქვს საერთო გასაღები. ანუ რაღაც ბიტსტრინგი მაქვს, რომელიც ასაც აქვს და ბსაც. ეხა ნახეთ, ანუ A, B და ეს გასაღები, ხო? პირველ შემთხვევაში, ანუ ეს მეორე შემთხვევა ვთქვათ, ხო? აქ რო არის გოლიტი. ეს ნიშნავს, რომ ამ იცის, რომ მის გარდა მხოლოდ ბეს აქვს გასაღები, მაგრამ ბე მეგეთი რაღაც არ იცის. ეს იცის რომ მარტო. და ეს ხო, ანუ ამ იცის, რომ მე და ბეს გვაქვს რა გასაღები, მხოლოდ ანუ მე რომ გასაღები ეს გასაღები, ვიყენო ე ვერაფერს ვერ მოხდება. მაგრამ ბე მეგეთი რაღაცა არ იცის. პირველ შემთხვევაში ორივე მიცია, რომ მარტო ჩვენ როს გვაქვს და ემო იმას განს რა ქვია, რა ვიცი. ხო და წარახი. შესაბამისად, ეხა მეორე რას ნიშნავს? მეორე ნიშნავს, რომ მე ეგეთი ანუ საერთო გასაღების მიღება შემიძლია ასა და ბეს შორის, როდესაც ასე ცოდინება, რომ მარტო ბეს ექნება ეს გასაღები, თუ კი მაქვს არქი. თუ კი მაქვს არქი, რომელიც არის საიდუმლო. და აგერ ანუ უკვე მივხვდით რატომ, მაგრამ ანუ ეს ყველამ კარგად უნდა გავიგოთ და ახლა უნდა გავიგოთ ეს ტრანსფორმაციები როგორ მუშაობს, რა. ეს ესე იგი რას ნიშნავს? მე მჭირდება, მე ვარ ა სიტყვაზე. მე მჭირდება, რომ რაღაც მომენტში კონდეს რაღაც გასაღები, რომელიც მეწოდინება, რომ ჩემ გარდა მხოლოდ ბესა. ეგ არ არის მარჯვენა მხარე, ამის მიღება მინდა. ანუ დაუშვათ, ან მე ვარ, რომელიმე თქვენგანი მუშაობ რაღაც ბანკში და მიდგა ისეთი ამოცანა უსაფრთხოების, რომ ორი მხარე მაქვს, ანუ ხო, დაუშვათ კლიენტთან მინდა, რომ რაღაც ისეთი გასაღები დავდო, რომ ვიცოდე, რომ მხოლოდ იმ კლიენტს ექნება. ან რაღაც ესეთი რა. და როგორ მინდა, რომ ეს როგორ მინდა, რომ ეს მივიღო, ხო? ერთადერთი დაუშვათ, თუ მე მაქვს საიდუმლო არქი, ჩემსა და იმ კლიენტს შორის, ხო? მაშინ მე ამის მიღწევა შემიძლია. მიღწევის მექანიზმიც თქვა აგერ. რომელიც არის, რომ უბრალოდ მე ნებისმიერ დავაგენერირებ გასაღებს. მე დავაგენერირებ, ხო, ეს გასაღები და შემიძლია დავუშვა, თუ ჩემ კომპიუტერზე ბევრი რაღაც ანუ ისინი არ არის და მაგას დავუშვებ. რო ის არის, რა ქვია, ეს გასაღები ამ წუთას მხოლოდ მე ვიცი. ხო? კი ბატონო. ანუ აქ, ასეთ როგორ მოხდება ეს ტრანსფორმაცია, ხო? აა აკეთებს რაღაც კას. და ეხა თავიდან უნდა დამაწერინო ბეს ხუთში აგდებს, ხო? ანუ მე გზავნის ამ საიდუმლო არქით. ანუ მე მარტო მე მქონდა, ეხა საიდუმლო არქით გავგზავნე. значит, бисмерти веравин ვერ მიიღებდა, ხო? ანუ ბოლოს მივედი ისეთ რაღაცაში, სადაც ეს ამაქს холод мен ан ве ძალიან მნიშვნელოვანია რა ეს ტრანსფორმაციაც მნიშვნელოვანია და ახალზე ესეც მნიშვნელოვანია როგორ ვარ ანუ ამ აქვს ეს და ამიცის ბემიცის და ამ უეჭველი იცის რომ ბემიცის ხოლმე მაგრამ ბემ არ იცის რომ ხოლმე ამიცის იმიტომ რომ აუთენტური არისო ეხა ანუ მეორე რო გავიდოთ უკვე ტიპოლი მე მგონი ბემიცის ხო რა რომ ამიცის ეს განგოვარი კი ბატონო, ბენ დაჟე ეგეც არის ის რა, ბენ შეიძლება იცოდეს რომ სავარაუდო შეიძლება ასგან იყოს, მაგრამ დარწმუნებული ვერ იქნება. ანუ ეგ ეგეთი რაღაცები, ანუ ხო, ბენ არის, ბე ასზე არ არის, ვისგან არის ეს ის ასეა. ხო, ანუ ფაქ ეგ არის. კი ბატონო, ისტორია კარგი შეკითხვა იყო და ანუ ხო, ეგ ბენ ანუ შეიძლება რაღაცა დავაწეროთ და რაღაცა, მაგრამ ამების გაკონდება ხო შეიძლება, ანუ რეალურად ბე ვაფშე ასზე არ არის, ვისგან არის ეს გასაღები. როცა აქ იწერდილი არის. მაგრამ ამიცის რომ მხოლოდ მე მიცის, მაგრამ მიუხედავად ამისა რომ ბე ვაფშე ასზე არ არის, ვისგან არის ეს გასაღები. მაინც გამოყენებადია, იმიტომ რომ დავუშვათ, ეს რაღაცა თუ მაქვს. სხვა დროს შემიძლია ამ გასაღებს დავშიფრო. და მარტო ბეცა იკითხავს, ხო? ანუ ბეს კი ზუსტად არ ეცოდინება, ვინ გამოუგზავნა, მაგრამ მე თუ ისე მე თუ დავუშვათ, მე ადამიანი ვარ, ხო? ჩემი პიროვნება ძალიან მნიშვნელოვანი არის, ხო? ჩვეულებრივი ადამიანი. და მინდა ვიღაც პოლიტიკოსი დავახირო დავუშვათ, რომ რაღაცა უმზადებენ, ხო?
ანუ ამ შემთხვევაში აუთენტურობა არ ჭირდება, ხო? მაგრამ მინდა რომ ჩემი მესიჯი არავინ არ ნახოს, ხო? მე და იმ პოლ ანუ მე თუ ესეთი გასაღები იმას გადავეცი, როდეს მივედი და ხელში ჩავუკე, ხო? და მარტო მე და იმან ვიცი. მე ამით დავშიფრავ და გავგზავნი და მეწოდინება რომ მხოლოდ ის ნახავს. ანუ რეალურად ეგეთი ტრანსფორმაციაც არსებობს, რომელსაც დაშიფრო აღწევს. რომელიც ანუ აქიდან მე სხვა დროს მომავალში ეს თეორი როგორც ვთქვით, ნებისმიერ თეორზე დიდ დროში ასევე არის, ხო? ანუ რეალურად დაშიფრვის გამოყენება თუ შემიძლია სხვა დროს მომავალში ვიღებ ეს ტრანსფორმაციას. ისე საიდუმლო ანუ არხს T3 და T4-ს, სადაც T3 და T4-ი T2-ზე მეტია, ანუ რეალურად ამ მექანიზმით მე შემიძლია დროში შევინარჩუნო საიდუმლო არხი. ამაზე იფიქრეთ. ან მე დავშვა ტექნიკა შენ იმას კენი ესენი ხო დავშვა შემდეგ სემინარზე რაღაცაზე კიდე რომ კარგად გაიგოთ. და ეს მეორე რომ გავიგეთ, აწე პირველი გასაგები უნდა იყოს რა, მე თუ აუთენტური და უსაფრთხო ის მაქვს, ხო, არხი. შემიძლია მივიღო ისეთი გასაგები ორ კაცს შორის, რომ ორივე მიცოდეს, რომ უგოჭვარი მხოლოდ ჩვენ ვაქვსო. როგორ? ეს გასაგებია თქო ის. დააგენერირები და გაგზავნი. დააგენერირებენ და გაგზავნენ. კი ბატონო. ანუ ერთ-ერთი ამ შემთხვევაში ამ უნდა ქნას, იმიტომ რომ ადამიანი საჭიროა იგზები, სწორედ წერო. ერთხელ თუ გაჭირო, იმიტომ რომ ამ თეორი რატო წერია იცი აქ რომ თეორიდან უსასო თეორზე ადრე ვერ ექნება. ანუ მე რო რაღაც ისეთი მოთხოვნა მქონდეს რომ დრო მნიშვნელოვანი იყოს, ანუ ტაიმინგ ეფექტები რეალურად, ანუ მარტივ რაღაცებს საერთოდ ნახავთ, მაგრამ რაც რთულია ყველაფერი რთულ რაღაცებს უკავშირდება და ანუ ეს დროის ასპექტი ძალიან მნიშვნელოვანია რეალურად მაგაში რო შეცდომა და უშვა. ძალიან მარტივად შეიძლება დამხაკონ, ხო? ანუ რეალურად ეს ნიშნავს, რომ ეს რაღაცა მარცხენა მხარის ის თუ მაქვს, რა თქმა უნდა, არხი. მარჯვენა მხარის არხს თეორზე ადრე ვერ მივიღებ, თეორზე ადრე რომ ჭირდებოდეს, ესეთი საიდუმლო საერთო გასაღები ვერ მექნება. მაშინ ამის ყველა მოვიფიქრა. მაგრამ თეორი ძალიან უკუნიჩი უკუნისამდე მექნება რა. ამის აქცენტურობა და გამოდეს იგივე ტრანსფორმაცია. ანუ ეს ძალიან საინტერესო საკითხია და იფიქრეთ მაგას. ხო, ანუ მართლა, ანუ ინფიფარცენერო იყოს. მეორე შეხვედრა მართლა. დაფიქრეთ, ანუ და დავუშვათ შეიძლება შემდეგ, ანუ შემდეგზე გეტყვით და ხო, ჩავწერ მაშინ და შემდეგ გეტყვით. ანუ ხო, რა. ხო, ეგეთი რაღაცაა შეგვიყვეთ შეიძლება. აი, გოდიში ისე ცოტა გადავაცხრეთ. აა, ხო, I'm not talking.